დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და სიამოვნებით წარმოგიდგენთ კანდიდატის სტუმარს, თელავის უნივერსიტეტის პროფესორს, ქალბატონ ქეთევან გიგაშვილს, დილომშთობის ქალბატონ ქეთევან. თქვენ ასევე ბრძანდებით ავტორი პროექტისა, ამის შესახებ უთხარი მაყურებელს, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, 19-20 საუკუნის ქართველ მწერალთა ეპისტოლური მემკვიდრეობის აკადემიური გამოცემა. უკვე მეხუთე ტომი გამოიცა, 21 ოქტომბერს შედგა მისი პრეზენტაცია და მასში შესულია გრიგოლ ორბელიანის მიმოწერა. Ირადი წერილები. მოდი გავახსენოთ ქალბატონ ქეთევან მაყურებელს, პირველ 4 ტომში რა არის შესული და შემდეგ უკვე ვისაუბროთ მეხუთე ტომზე. კი ბატონო, მოგესალმებით. მივე სალმები თქვენს წერილ მაყურებელს და მადლობას მოგახსენებთ სტუდიაში მოწვევისათვის. მადლობა. ჩვენი ეპისტოლური მემკვიდრეობის მეხუთე ტომი გამოიცა სულ ახლახანს სექტემბერში და როგორც თქვენ უკვე ბრძანეთ, მისი პრეზენტაცია შედგა 21 ოქტომბერს საქართველოს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში. ამ გამოცემას ჩვენი სამეცნიერო ჯგუფი ახორციელებს 2010 წლიდან. 2011 წელს გამოიცა ეპისტოლური მემკვიდრეობის პირველი ტომი, რომელშიც შევიდა ალექსანდრე ჭავჭავაძის, სოლომონ დოდაშვილისა და ნიკოლოს ბარათაშვილის პირადი წერილები. და მეორე ტომიდან მოყოლებული დღემდე 4 ტომი დაეთმო გრიგოლ ორბელიანის პირად წერილებს. და როგორც ვიცი, კიდევ რამდენიმე ტომი დაეთმობა. კიდევ რამდენიმე. ძალიან დიდი ყოფილა ეს მემკვიდრეობა. დიახ, ძალიან მდიდარი ეპისტოლური მემკვიდრეობა დატოვა. თუ აზრო და წერილები ინახება რამდენიმე სიძველეცაცავში, ერთ-ერთი არის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი, არის აგრეთვე ისტორიული არქივი, ზუგდიდის ისტორიული ეთნოგრაფიული მუზეუმი, ლიტერატურის მუზეუმი, ისე რომ წერილები გვაქვს. შინაარსობრივად დაიყო ალბათ, ხო, სხვადასხვა ტომში, თუ როგორ მოხდა მათი განაწილება, ანიგივე აღება, არჩევა, თუ ყველა იბეჭდება, რაც კი ეს აკადემიური გამოცემა და შესაბამისად იბეჭდება ყველა წერილი, რაც დაუწერია გრიგოლ ორბელიანს და აკადემიური პრინციპის გათვალისწინებით წერილები განთავსებულია ქრონოლოგიურად. აი ეგ მაინტერესებს. მე როგორც ვიცი, გრიგოლ ორბელიანის წერილებს წელი არ აწერია. ეწერა მხოლოდ თვე და რიცხვი. აი როგორ დადგინდა წელი? როდის არის, რომელ წელს არის დაწერილი? ხო, აი რა შეიძლება მაგ ინფორმაციას. აი ქრონოლოგიურად როგორ დაალაგეთ? ეგ ყველა წერილზე ვერ გავრცელდება თქვენი ნათქვამი. გრიგოლ ორბელიანს აქვს როგორც უთარიღო წერილები, ისე თარიღიანი წერილები და თარიღიანი წერილები სჭარბობს უთარიღო წერილებს. ჩვენი გამოცემის პრინციპია, რომ უთარიღო წერილები დაათარიღოს და წარმოადგინოს შესაბამისად იმ ქრონოლოგიურ რიგში, რომელშიც ეკუთვნის ამა თუ იმ წერილს დაბეჭდვა. დღემდე უკვე დათარიღდა 122 წერილი ქართული წერილებისა, ამაში შედის სოლომონ დოდაშვილის უთარიღო 9 წერილი და ნიკოლოს ბარათაშვილის 2 წერილის თარიღი. ესე რომ ჩვენ კიდევ გვაქვს უთარიღო წერილები, რომელიც შემდეგ ტომში გათავსდება, თუთა განმავლობაში გათავსდება. დიახ, მე-6 ტომი გამოიცემა 2015 წლის სექტემბერში, შემდეგ 2017 წელს გამოვა მე-7 ტომი ეპისტოლური მემკვიდრეობისა და ასე შემდეგ. წერილები როგორ თარიღდება? წერილები თარიღდება თვითონ ეპისტოლეში მოხსენიებული ამა თუ იმ მოვლენის, დიახ, ან პიროვნების, ან მოვლენის, ან რომელიღაც რეალიის მიხედვით. დიახ. იშვიათია წერილი რომ არ დათარიღდეს. რომელიც იძლევა საშუალებას უკვე ეს თქვა წერილი თუ არ დათარიღდეს. დიახ. ქალბატონ ქეთევან, აი მეხუთე ტომში რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, შევიდა გრიგოლ ორბელიანის მიმოწერა ნათესავებთან, ოჯახის წევრებთან და აი ამ კონკრეტულად წერილებზე რომ ვისაუბროთ, რა მსგავსდება ამ წერილები და რა შევიტყობთ ახალ გრიგოლ ორბელიანს? მე მარტო მეხუთე ტომში არ არის ეს წერილები გამოქვეყნებული, მთელი მეორე ტომიდან მოყოლებული დღემდე და დღეის შემდეგაც წერილები მიძღვნილია როგორც ახლო ნათესავებისადმი, ისე ოფიციალური პირებისადმი, სამხედრო პირებისადმი და ასე შემდეგ. ისე რომ მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე ტომი მთლიანად ეთმობა გრიგოლ ორბელიანის პირად წერილებს. დიახ. რაც შეეხება იმას, კარგი შეკითხვა დასვა ელისაბედმა. აი, რას ვიგებთ, თქვა, დამატებით აი ამ წერილებიდან, გარდა იმისა, რაც საზოგადოდ ვიცით გრიგოლ ორბელიანის შესახებ, როგორც სამხედრო პირზე, როგორც პოეტს და ასე შემდეგ. კიდევ რა? და კიდევ ერთ დავამატებთ, შეიძლება ნიკოლოზ ბარათაშვილთან მის დამოკიდებულებაზე აქამდე გვსმენია, მაგრამ აი კონკრეტულად ამ წერილებიდან რა ახალი შეიძლება გამოიკვეთოს? სიახლე. დიახ, მოგახსენებთ დიდი სიამოვნებით. რაც შეეხება ამ საკითხს, დღემდე ქართველი წიგნიერი საზოგადოება საყვედურობს გრიგოლ ორბელიანს, ნიკოლოს ბარათაშვილისადმი გულგრილი დამოკიდებულებას, დიახ, და ამ საკითხს ერთგვარად შავი ლაქის
ასე ვთქვათ, სახე აქვს მის ბიოგრაფიაში. Რა მასალას გვაძლევს გრიგოლ ორბელიანის ეპისტოლური მემკვიდრეობა? Მოგახსენებთ, რომ წერილები, პირადი წერილები არის პირველ წყარო, დოკუმენტური წყარო, რომლის საშუალებითაც ჩვენ გვეძლევა საშუალება განვიხილოთ ამა თუ იმ წერილის პიროვნებასთან და პიროვნულ თუ შემოქმედებით პერიპეტიებთან, განსაკუთრებით სადავო საკითხებთან დაკავშირებით. Მე ამ თქვენს შეკითხვას ორ მიმართულებას მივცემ. Უნდა გაეცეს პასუხი ორ მთავარ კითხვას. ესენია. გრიგოლ, რა მდგომარეობა ჰქონდა გრიგოლ ორბელიანს, მე ვგულისხმობ, როგორც ფინანსურს, ისე საზოგადოებრივს, იმ პერიოდში, როდესაც ნიკოლოზ ბარათაშვილს მისი მხარდაჭერა შეხვდა. ეგერთი და მეორე. იცლება თუ არა მისი პიროვნება უარყოფით პასუხს გრიგოლ ორბელიანის ნიკოლოზ ბარათაშვილისადმი დამოკიდებულების საკითხში. ანუ გულგრილობა, რომელსაც ქართველი მკითხველი საყვედურობს გრიგოლ ორბელიანს, არის თუ არა მისი პიროვნებისთვის დამახასიათებელი? არ არის. მე მოგახსენებთ ამას თანმიმდევრულად. მაშ პირველი შეკითხვა დავსვი. რა მდგომარეობა ჰქონდა გრიგოლ ორბელიანს პერიოდში ფინანსურად და საზოგადოებრივად? ამას ერთმანეთისგან ვერ დავაშურებთ, იმიტომ რომ იმისათვის, რომ კითხვაზე გავცეთ ობიექტური პასუხი და მეცნიერება ეფუძნება სწორედ ობიექტივიზმის პრინციპს, უნდა გამოვრიცხოთ ყოველგვარი სუბიექტივიზმი, ვის რა დამოკიდებულება აქვს გრიგოლ ორბელიანის პიროვნების მიმართ, მოსწონს არ მოსწონს, ეს ცალკე განსხვავდება. უნდა გავწიოთ, დიახ, და მხოლოდ ობიექტური პრინციპიდან გამომდინარე უნდა შევაფასოთ ეს მოვლენა. გრიგოლ ორბელიანს ამ დროს ჰქონდა სავალალო ფინანსური მდგომარეობა, არა მხოლოდ მძიმე, არამედ სავალალო, მე ამას ხას ვუსვამ. ოჯახი იყო ვალებში. პირველი წერილი, რომელიც შემოგვჭა გრიგოლ ორბელიანისა, თარიღდება 1822 წლით და პირველი წერილი მისი ძმისადმი გაგზავნილი თარიღდება 1823 წლით. აი ამ პერიოდში გრიგოლ ორბელიანს გარდაეცვლება დედა. ამ პერიოდში გრიგოლ ორბელიანს გარდაეცვლება დედა და ის ძმას ატყობინებს გარდაცვალების ფაქტს და ეუბნება, რომ დაახლოებით 1700 თულმანამდე, ასე მოიხსენებს გრიგოლ ორბელიანი, ვალი აქ ოჯახს, რომელიც უნდა გადაეხადათ ძალიან დიდი ფული. ეს ძალიან დიდი ფული იყო. იმ დროს ეს იყო წარმოუდგენლად დიდი თანხა და ამას გრიგოლ ორბელიანი და მისი ძმები იხდიდნენ დიდი ხნის განმავლობაში. იხდიდნენ ნიკოლოზ ბარათაშვილის გარდაცვალების შემდეგაც. და მთელი ამ პერიოდის წერილები სავსეა გოდებით გრიგოლ ორბელიანისა. ის ძალიან შეწუხებული ამ მდგომარეობით ზაქარიას წერს თავის ძმას, რომ ა ბატონო, ა მამული, ა აგარაკი, აგერ სახლკარი გაყიდე, მოიშორე ვალები და ის თუ რამე დაგრჩება, შენთვის მოიხმარე, მე არაფერი არ მინდა. ანუ ვითარება აქვს სავალალო. სავალალო ვითარება. დიახ, რაც შეიძლება საზოგადოებრივ, ბევრი სალაპარაკოა, მაგრამ ვეცდები რაღაცა ესე მარტივად თესებს ახეთ მოგაწოდოთ. საზოგადოებრივი მდგომარეობის თვალსაზრისით გრიგოლის მდგომარეობა იყო ძალიან სუსტი ამ პერიოდში, მყიფე იყო, ჯერ არ იყო ის, ასე ვთქვათ, იმ გავლენისა, რომელიც შემდგომში მოიპოვა და ეს მოიპოვა შემდგომ უკვე 50-იან წლებში, როდესაც ის დაღესტანში მთელი ამ ბრძოლის პერიპეტიებში იღებს მონაწილეობას, იმდენად, რომ როდესაც მისი ძმა ილია შამირმა დაატყვევა 1852 წელს, მას არ შეუძლია აქტიურად ჩაერთოს ამ საქმეში და მოითხოვოს მისი განთავისუფლება, თუმცა ძალიან წუხს და ეუბნება, ვთქვათ, იგივე მუსი არხუთინსკის, რომ მე დამატყვევეთ, მე გამყიდეთ, რაც კიდათ მიყავით, თუმცა ჩემი ძმა განთავისუფლეთ და ამის იქით არ მიდის მისიას თხოვნა. სხვა მდგომარეობა შემდეგ უკვე 50-იან წლებში, როდესაც შამილმა ასევე დაატყვევა მისი გარდაცვლილი ძმის ილიას ცოლშვილი და დავით ჭავჭავაძის ცოლშვილი. შესაბამისად მისი საზოგადოებრივი მდგომარეობაც არის ძალიან ანუ ამ წერილებიდან ორივე შეკითხვა და მეორე ორივე შეკითხვას არ გავეცი, გავეცი პირველი შეკითხვის ორ მხარეს და მეორე შეკითხვა. მეორეს მოკლედ. დიახ, მეორე შეკითხვა, რამდენად არის გულგრილობა მისი პიროვნებისთვის დამახასიათებელი? ის იყო არა გულგრილი, არამედ შეიძლება ითქვას, ის იყო
ძალიან გულმხრვალე თავისი ახლობლების, თავისი ნათესავების მიმართ, ეს არის მისი ხასიათის განმსაზღვრელი თვისება, ყველა ადამიანს ახასიათებს ქცევების გარკვეული წესი და ნებისმიერი ქმედება ადამიანისა უნდა იქნეს შეფასებული მისთვის დამახასიათებელი ქცევების საერთო კონტექსტში და არა ამ კონტექსტიდან მოწყობით. მე ძალიან დიდი მადლობა გეყარებათ ლექსი ჭმუნმა ორბელიანისა, რომელიც მე ძალიან გყავს. ალბათ. დიდი მადლობა ქალბატონო, თქვენ გარდა იმისა, რომ ეს წერილები შეავსებს გრიგოლ ორბელიანის ბიოგრაფიას, ალბათ ისტორიკოსებისთვისაც არის საინტერესო, იმიტომ რომ ბევრ საინტერესო რამეს შეიტყობენ გრიგოლ ორბელიანის დროინდელ საქართველოზე, ალბათ სიახლეებს ამ წერილებიდან გამომდინარე. დიდი მადლობა შევახსენოთ მაყურებელს, თელავის უნივერსიტეტის პროფესორი ქალბატონ ქეთევან გიგაშვილი საუბრობდა სტუდიაში.